სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა მათემატიკის ოლიმპიადაში გამარჯვებული მოსწავლეები, პედაგოგი და დირექტორი დააჯილდოვა. საგნის უკეთესად ცოდნაში ახალციხის საჯარო სკოლების მოსწავლეები შეეჯიბნენ. ოლიმპიადაში გამარჯვებული 35 მოსწავლიდან ყველაზე მეტი ახალციხის მეექვსე სკოლიდან დაფიქსირდა. შესაბამისად ჯილდო ამ სკოლის დირექტორმა და მათემატიკის პედაგოგმა მიიღო. სკოლას ასევე გადაეცა უნივერსიტეტის სახელობის გარდამავალი თასი. სულგასული იყო 35 მოსავლე აქედან 18 ჩემი სკოლიდან იყო. დიდი მადლობა მინდა მოუხადო, დღეს ნამდვილად ისტორიული დღეა ჩემთვის. მივიღეთ გარდამავალი თასი, მივიღეთ პედაგოგი ჯილდო, თითოეულმა ბავშვმა მიიღო სიგელი და მოხარული ვარ დღევანდელი დღეს. ძალიან გამიხარდა, რადგან ეს ტური პირველ რიგში არ იყო დაკავშირებული რაღაც ფინანსებთან და ყველა ბავშვი ჰქონდა თანაბარ შესაძლებლობა, რომ მოსულიყო აქ და თავის შესაძლებლობები გამოევლინებინა. ძალიან მომეწონა ეს ტური, რადგან კიდევ ერთხელ დავწმუნდი ჩემ თავში, რომ რაღაც შემძლებია მათემატიკაში, გავიღმავე ასე თქვა ცოდნა. მათემატიკის ოლიმპიადა ერთი თვის წინ ჩატარდა. მაშინ მე-7 მე-12 კლასის მოსწავლეები ჩაერთვნენ. ოლიმპიადა ასტრონომიის სადოქტორო პროგრამის ხელმძღვანელის ინიციატივითა და ზუსტ და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტის ორგანიზებით გაიმართა. პროფესორმა რევაზ ჭიხლაძემ ტექნიკური დარგების განვითარების ხელშეწყობისთვის უნივერსიტეტის რექტორის სიმბოლური პრიზით დააჯილდოვა. მინდა რომ როგორმე ჩვენს ბავშვებში ეს განწყობები არ მოიშალოს. იყოს მისთვის მათემატიკა რა ის, რომ ძალიძალად რაღაცას ასწავლიან და აქ იგრძნობა მასწავლებლების დამოკიდებულება, რომ როგორ კარგად არის აი ურთიერთობა და მეთოდიკა ამ ბავშვებთან, იმიტომ რომ ეს ბავშვები ხალისი ციხარულით იყვნენ მათემატიკის ტურებზე წარმოდგენილი და აი სწორედ ეს მინდა რომ გაგრძელდეს და გაღმავდეს ჩვენს ბავშვებში და ჩვენს მომავალში. ჩვენს აი ამ პედაგოგებს, პროფესორებს, დოქტორებს რამის ეს ახალგაზრდები უნდა იცნობდნენ, მიტო არის გახსნილი აქ ახალციხეში ეს უნივერსიტეტი, რომ აი პირველ რიგში მათ უნდა მოემსახუროს. აი ასეთებს უნდა მოემსახუროს და არ იყოს საჭირო დაუშვათ 200 კილომეტრის გავლა აქედან. და ამის გამო ბუნებრივია ჩავიფიქრე, რომ ასეთი რამ კონტაქტები მე-7 კლასიდან დაწყებული დაუშვათ მე-12 კლასის ჩათვლით, ქონდეს ჩვენთან და წელიწადში ერთხელ გამართოთ აი ეს ოლიმპიადები აი ტექნიკურ დარგებში. უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ მათემატიკის ოლიმპიადა ტრადიციულ სახეს მიიღებს და მომავალში უფრო მასშტაბური გახდება.